ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ამსურს წარმოგიდგენთ ჩვენი მორიგის სტუმარი, ვინც ახლა გვიყურებს, მიხვდებოდით, ვინც გესტუმრა. პატა თედიაშვილი, მოგესალმები პატა. საომში. დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებს და როგორ ხარ, როგორ მოგვენატრე და როგორ მოგვენატრე თავი. მე ძალიან მომენატრე, ყოველ ეთერში ვამბობ, რომ თაკოსთან რომ ვარ სტუმრა, თვა ბედნიერი. მასა, დღესაც ბედნიერი ვაგეწვია. ჩვენი ჰოროსკოპული ტანდემი და ერთგვაროვნება. ქმის ხოლმე ძალიან მხიარულ საინტერესო და მეწყვილე. კი ბატონო, ორივე მეწყვილები ვართ და იმიტომაც ვართ ესეთ გამორჩეულები და შეგვიძლია რა სხვებს გარდა იმისა, რომ მეწყვილებს ასევე სხვა ზოდიაკოს ნიშნებსაც მივანიჭოთ ბედნიერება და უსასრულო სიყვარული. სხვებს უჩიოთ რაიმღე რო. ისე მაინტერესებს, შენ დიდხანს ფიქრობ ხოლმე რაიმღე რო? არასოდეს არ დამავიწყება ერთი გადაცემა, სადაც შენ აღნიშნე, რომ აი სერიოზული სიმღერები სადაც კონდა, ხო? რატომღაც იმდენად პატა არ იყო მნიშვნელოვანი და შემდეგ მოიფიქრა, რაღაცები გაჩნდა, აზრები, იდეები და უფრო მეტად დაინტერესდა საზოგადოება, მათ შორის ტელევიზიაც. ტელევიზია, რას გვეტყვი? ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? რა კომენტარს გააკეთებთ? იცი რა არის, აი საინტერესოა ძალიან. ეხა ვიცით ის ნამუშევრები, რომელიც არის რეალურად ისტორია, მატიანე, მარგალიტი, ქართული ესტრადის თუ ფოლკლორის და რა შემორჩა და შემორჩება. და გვაქვს ნიმუში ამის, როცა გვაქვს რაღაც ნიმუში, მის ტრანსფორმირება შედარებით იოლია. ქარამჟირების ავტორსაც უხარია ბევრად, იმიტომ რომ იმ ხელა შრომა და იდეების ის არ ჭირდება იმდენად, როგორც ახალ სიმღერას. როცა აკეთებ რაღაცა პროვოკაციას და ამბობ რომ ამით რაღაც განცხადი უნდა გააკეთო, ძალიან რთულია ჟღერადობა მოძებნო კონკრეტული ნამუშევრის, იმიტომ რომ იმან უნდა მოიცვას დაუშვათ სრულად რესპუბლიკა. მე როგორ მიყვარს რომ მიხარ სტუმრად ლაპარაკობ, ლაპარაკობ, მე ვისმენებ და აი ყავას მივიდ. აი ამაშია საქმე, რომ აი ეს ვიღაცეებისთვის რომ დაუშვათ საღლიცინო ხდება ხოლმე ეს პროვოკაცია, ხო? ეს ბევრად რთულად მოსაფიქრებელია, იმიტომ რომ იქ ფიქრობ ტექსტს, ფიქრობ მელოდიას, შემდეგ ქრონომეტრაჟს ადგენ, შემდეგ ფიქრობ ქორეოგრაფიაზე, ფიქრობ კოსტიუმზე. ეხა შენ ქორეოგრაფი ხარ და ალბათ არც ისეთი მარტივია, მაგრამ მაინც უფრო გემარტივება შენ ვიდრე სხვას, ვისაც არის მის ეს საქმე. იცი რა, როცა ამ პროვოკაციას ვერ ჩადებ რთულ ქორეოგრაფიას და არ უნდა მიუდგე ღრმად პროფესიულად. ზოგადად მარტივიც უნდა იყოს. უნდა იყოს, ხო, იმიტომ რომ თუ ის არის ენერგიული ტემპიანი, აი კიდე რაღაც სათქმელს ამბობს მელოდიას და ტექსტის და არის დასამახსოვრებელიც. იქ მოძრაობაც უნდა იყოს ისეთი, რომ ამ მასთან ერთად რაღაც ცნობებში დარჩეს და ხო, ანუ ეს არის სწორედ უნდა იყოს შერჩეული, ასე ვთქვა. კი ბატონო. წინა სტუმრობისას აღნიშნე, რომ შეყვარებული იყავი და ის სიმღერა, რომელიც დავა პრემიერეთ. კი ბატონო, შენ საყვარელ ადამიანს ეძღვნებოდა და დიდად, ანუ არ იყო თქვენი ისტორია, თქვენი სიყვარული რაღაცა გარკვეული, ხო? რაღაცა ჰაერში იყო თითქოს და ეხლა რა ხდება შენ ცხოვრებაში? ანუ ეს ურთიერთობა გრძელდება. ანუ გადაიტანე ეს დეპრესია, იმიტომ რომ შენ აღნიშნე, რომ ძალიან ცუდად იყავი და რაღაც ისეთი რთული დღეები ქონდა. ძალიან რთული იყო, აი ხარ უსმენ იმ სიმღერას და უყურებ იმ კლიპს, რომ სიმღერაზე შემდეგ გადავიღებ, ვერ ვცნობ საკუთარ თავს და მეშინია ხოლმე, რომ აი არასოდეს აღარ მოხდეს ის მდგომარეობა ჩემი სულიერი. ანუ ყველაფერი ოკეია. დაალაგდა, გრძელდება. ამ სიმღერის მე ხო არა, ამ სიმღერებმა ხო არ იმოქმედა თქვენს ურთიერთობაზე. იმოქმედა, იმიტომ რომ ეს სიმღერა ერთგვარი დასტური იყო, გადაშილი წიგნი, რასაც დაუშვათ ამ დრომდე მასვე საუბრებოდი. იმ შიშის ფაქტორი, რომ ეს ყველაფერი არის ილუზია, რომ სიყვარული არ არსებობს, რომ ყველაფერი თავის დროზე ინგრევა და ამ ხელა მსხვერპლის გაღება არ არის საჭირო, როცა ამდენი ხარვეს და პრობლემა დგას ამ ერთობის დასაწყისშივე. ამ ყველაფერმა ნათელი გახადა, რომ ეს ყველაფერი იყო გულიდან, სულიდან ნათქვამი და გამყარა ძალიან ბევრი რამე და ან დღეს ბედნიერი ხარ და სხვა შემართებით ხარ და სხვა შემართებით უყურებ ცხოვრებას. კი, კი, არის ეს მომენტი და მიხარია ის, რომ რაღაცაერად ისე რაღაც ჩარჩოში მომაქცია ამ ყველაფერმა. და მე მიხდით ხო მადლობას ამ დიდი სიყვარულით. ჩვენი ხმის რეჟისორი შემოვიდა და არამხოლოდ ხმის რეჟისორი, მამა და მარჩენალი ჩვენი. ბატონი გიორგი, ბატონი გიორგი. და იცი რას ვარ მიხდით, ანუ ის წინა სიმღერა თქვენ სიყვარულს ეძღვნებოდა, მოგვარდა ყველაფერი ერთად ხართ და სიმღერა რომელსაც დღეს მოვისმენთ არის წარსულიც დედაც. წარსულიც დედაც. ხო და რომელ წარსულს ვაგინებთ? მე გეტყვი შენ. პირველი სიმღერა და მეორეც იწერებოდა შორ გზაზე. იმიტომ რომ სულ გზაზე ვარ ხოლმე, ხანი გძმები ვარ.
ორივე სიმღერა შეიქმნა იმ დროს, მაგრამ იქ არის ტექსტი, რომ ჩვენ ერთად შევძლებთ, ასე მთავრდება და ამ ეს ფრაზა იყო ისეთი, რომელიც მუდმივად ოპტიმისტურ განწყობაზე მაყენებდა, მიუხედავად დეპრესიული ფონის, და მაგზნობინებდა, რომ არ არსებობს გზა უკვალი, რომელსაც გაყვალავ დიდი სიყვარულით და გულწრფელობით, და ის არ ახდეს, ან ის არ მივიდეს დანიშნულებას. აიღე იქ მაგი დაწერეს. სანთებელა თუ შეიძლება. პროპაგანდას არ ვეწევით, ნამდვილად. არა, უბრალოდ კარგი ფოტო რო გამოვიდე, სწორედ თუ გინდა ხელს დაიჭირე რამე პოზა მიიღე, ისეთ განსაკუთრა ანთესანტებო. ხო, ანუ ორი ეტროს პერიოდში შეიქმნა, ესე იგი წინა სიმღერა, როცა დეპრესიაში იყავი საყვარელი ადამიანის გამო, და ეს სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, იმ პერიოდის არის, ანუ. კი ბატონო, მაგრამ არჩევანი გავაკეთე მაშინ, იმიტომ რომ აქ არის ტექსტი, დღეს გადავყარე მოგონებების ნამცეცები და როცა მღეროდი ამ ფრაზას, რაღაცა მეშინოდა, იმიტომ რომ არ ამხდენოდა, ძალიან ცუდოდა. ჩავწერე სიმღერა, სადაც არის ასეთი სიტყვა, ჩვენ ერთად შევძლებთ. და შევძელით. შევძელით. როდის იყავი ბოლოს აქ, ანუ მალევე მოგვარდა ეს პრობლემა? ბოლოს ვიყავი ამ იგივე ნოემბრის თვე იყო, როცა დავაპრემიერე სიმღერა, ახლაც ნოემბერია და ვაპრემიერებ მეორე სიმღერას იმ პერიოდის და იმ დროის შექმნა. და ამ პერიოდში, ანუ ამ ერთი წლის განმავლობაში, თქვათ, იგივე სხვა ახალი სიმღერები შეიქმნა? კი, რა თქმა უნდა, კეთდება კიდევ ერთი ახალი სიმღერის პრემიერა, ის იქნება რადიკალურად განსხვავებული, იმიტომ რომ ახლა ვცდილობ გამოვიდე იმ ღრმა სევდიდან. ანუ ვერ გამოხვედი ბოლო, თუ კი ერთად ხარ და ყველაფერი მოგვაზა. არა, კი, გასაგებია, მაგრამ აი კიდევ ამბობ, რომ იმ სიმღერას, როცა მღერი, ან ვუყურებ იმ კლიპს, მეშინია საკუთარი თავის, იმიტომ რომ ვიზუალური მხარე, ის მახსენდება ის დღეები, ის ღამეები, ის დეპრესიული ფონი, და მის მიერ კი მოგვარდა ურთიერთობა, მაგრამ შემოქმედებით გზაზე რო დატოვა ეს ძალიან რთული კვალი, მინდა რომ რაღაცაერად ეს გადაიშალოს. მოხდება, ანუ რაღაცა გარკვეული ნაწილი იმ პრობლემის. აი ეს ახალი სიმღერა, რომელსაც ახლა ვაკეთებ, მას ქვია ჩემი დიდი ბოქლომის გასაღები შენიო. კარგი, და ეხლა აღნიშნე შენ მერწყულებზე და მერწყულებმა ზოგადად ერთგულება ვიცით? შენ ძალიან გარკვეული ხარ და მე მაინტერესებს, შემიძლია თუ არა ვიყო ერთგული? მერწყულებმა იციან თავგანწირული სიყვარული. აი, ესე იგი არ ვარ მე მერწყული. არა, ნახეთ რა ხდება, მაგრამ მერწყულს შეუძლია ადგეს დილით ლოგინიდან, წავიდეს და არასოდეს არ აღიხსნას. არ დაბრუნდეს. არც დაბრუნდეს. არც მიზეზი. კი, არასოდეს არც მოისმენს, არც აღიხსნის. ანუ სწორედ რაშია, იცით საქმე ბოლომდე იღებს, სწორედ სიმბოლოც ეს არის ღურის, ბოლომდე თუ კი რამე რესურსი აქვს პიროვნული, ადამიანური, მატერიალური, ფიზიკური თუ რაც კი აქვს. და როცა ვერ იღებს ამას და ვერ ივსება ეს მისი ჭურჭელი უკან, ეს დაღლილი მერე მიდის და აგზელებს ცხოვრების გზას, ოღონდ სტრაფად პოულობს იმეც და გზას და მიმართულებას იმისთვის, რომ ისევ აღდგეს ფენიქსივი და გააგრძელოს ცხოვრება. კარგი, და იმ დეპრესიის მომენტში ვინან რა დაგეხმარა? ისევ თვითონ. საკუთარ თავს? საკუთარი თავი და თვითონ ის მოერიანს. კი. სხვანაირად არ გამოვიდოდა, იმიტომ რომ კარდაკარ ვიარე და ყველა რადიოს თუ ტელევიზიას მოუღები ეს ამბავი და ხო, და მარტივი იყო, ანუ აი ეს რომ შენი გულისკივილი საზოგადოებისთვის გაგენდო. აი თქვენ ეთერს რომ მოუსმინე ჩანაწერს, ანუ ესე რომ საუბრობთ, ეხა კიდე რაღაცების განეიტრალება ხდება, ხო, რაღაც სხვა გარკვეულ სივრცეში ვარ და როცა მოვისმინე მარტო ეს ეთერი, სადაც მე საუბრობდი, იმედად გძიმე იყო და ის რაღაცებზე საუბრობდი, რომ არა, მეც ძალიან განვიცადე და ვეღარც მოგიკითხე, რომ მომერით, როგორი სახით მომეკითხე. რაში მდგომარეობს? ის არის სევდა, რომელიც არის ნათელი სევდა. არის სევდა, რომელიც არის ღრმა და შავი სევდა. ანუ ეს ბნელი სევდა რაღაცნაირად გითრევს მორევში და ასეთ სიტუაციიდან ვერ გამოდიან ადამიანები და ხშირად სუიციდია ხოლმე გამოსავალი სასუალო ურთიერთობების ფონზე, როცა ღრმა სევდა გითრევს. შენ გიფიქრია? იყო იმ მომენტისთვის ეს განწყობა და ამიტომ აი სევდა რო ქვია, სევდაში არის განსხვავება. ნათელი სევდა არის რაღაცას გაგეღიმება, თუნდაც სევდან არევი გიღიმილ გაგეღიმებ, მაგრამ ამაში იყოს ბედნიერების მარცვალი, მაგრამ ის რაც მაშინ იყო, რაზეც მაშინ საუბრობდი, ხო, აი მე რომ მოვისმინე დღეების შემდეგ, აი ძალიან ძიმე იყო და მაშინ თქვი რომ აი არასოდეს აღარ ვისაუბრო ამ საკითხზე ეთერში საზოგადოების წინაშე, იმიტომ რომ ისაც რთული ცხოვრება
ცხოვრება შეჭიროებულია ადამიანები რაღაცა შენგან პოზიტივს ელიან გართობას და ის შენ პირად ცხოვრება სადაც რაღაც სიმძიმილია ხო ალბათ შენში უნდა დატოვო მაგრამ მე ვერ შევძელი მე ამის მანიფესტირება მოვახდინე და უფრო მეტად დრამატიზებაც კი რა თქმა უნდა როცა დამთავრდა ის გადაღება ხო და ის გავიდა ეთერში სადღაც თებერვლის თვეში მოხდა ამ კლიპის პრემიერა სატელევიზიო და რაღაცაირად თითქოს ტვირთი მოვიხსენე და ჩემი ვალი მოვიხადე შემოქმედებითი კუთხით თორე ადამიანური კუთხით რა თქმა უნდა გრძელდება და მოდი დავაპრემიეროთ ახლა სიმღერა სახელწოდებით მე დავიჯერე ანუ ახალი სახელი აქვს ამ სიმღერას ხო გარკვეული ცენზის გამო ხა მიხვდი კი გადავწყვეტეთ ესე ხა უნდა შეიძლება გავაჟღერო რეალურად. წარსულის დედაც. ხო, წარსულის დედაც. ანუ ისევე როგორც ყველა სიმღერას, რასაც ვაკეთებ ხოლმე, მინდოდა ქონოდა ზირთადი საფუძველი. ლირიულია სიმღერა, ბალადური ჟანრის, თუმცა სათქმელი არის ტოქსინ, ესეთი ფრაზები ჟღერს, აქ და სწორედ ეს არის ტოქსინი არის ის ნივთიერება, რაც წამლავს, ხო, ეს არის სცენარისგან, ცხოველისგან, ადამიანური ურთიერთობებისგან. ამ შემთხვევაში ეს ტოქსინი უკავშირდება ტოქსიურ ურთიერთობებს და ვიცით ჩვენს გარშემო ძალიან ბევრია ასეთი ტოქსიური ურთიერთობა, რომელსაც ეწირება ოჯახები, ეწირება ურთიერთობა, მეგობრობა და ძალიან ბევრი რამე და ეს ერთგვარად აქ მინდოდა მეთქვა, რომ ყველაფრის დასრულება დროულად უნდა მოხდეს, რაც არის ტოქსიური, იმიტომ რომ ამ ტოქსიური ურთიერთობებს მოაქვს ძალიან ცუდი შედეგი ადამიანებისთვის. და სწორედ ეს არის ძირითადი სათქმელი მესიჯი, რომ მე და გადავყარე მოგონებების ნამცეცების ნამცეცები რომელიც იყო ძალიან რთული და მძიმე და სწორედ აი სახელმძღვანელოც კი შეიძლება იყოს ერთგვარი ადამიანებისთვის რომ თუ ამჩნევთ რომ რაღაცა არის ტოქსიური დროულად უნდა მოიშოროთ იმიტომ კი არა რომ უნდა გძულდეს რაღაც ან უნდა გძულდეს ვიღაცა იმისთვის რომ გათავისუფლდე იმისთვის რომ გააგრძელო ცხოვრება შექმნა შენი მომავალი და ის რაც იყო თუნდაც ტოქსიური იქაც არის სიკეთის მარცვალი ეხა ამ შემთხვევაში ამ ურთიერთობა რომელიც იყო თავის დროზე ტოქსიური ხო დამაწერინა არაერთი ლექსი სიმღერა გადავიწერე რაღაცა დადებითი მხარეს ქონდა ამ ყველაფერს შემოქმედებით ადამიანებს შეუძლია ტრანსფორმირება, ნეგატიური ენერგია გარდაქმნან დადებითად, მაგრამ ადამიანები, ვინც არ არიან ტოქსიურები, ისინი ძალიან ცუდად, ცუდ შედეგებს იღებენ და ისინი ვერ ახდენენ შემოქმედებითად გარდაქმნან, ხო, დაუშვათ ეს ენერგია ტოქსიური რაც არის. ჩვენ შედარებით იოლად ვახერხებთ რაღაცებთან ინტეგრირებას, ადაპტაციას და მერე გამოსვლას და შეულებრივი ადამიანებისთვის ეს ყოფა რაც არის ხოლმე ტოქსიური, ხო, ძალიან ძიმე ხდება მათთვის და ამიტომ დროულად აღმოაჩინონ, შეიცნონ და მოიშორონ ის რაც არის მათ. კარგი და რომ სტუდიაში დამზადდა. ეს გაკეთდა ზე სტუდიო, ზაზაგოჩიშვილის სტუდია, ანუ არანჟირებაც გაკეთდა ზაზასთან სტუდიაში. და მუსიკა ტექსტი შენ გეკუთვნის. ჩემია ტექსტის და მელოდიაც. და უახლოეს პერიოდშიც ესე იგი ახალი სიმღერითაც გვესტუმრები, რომელზეც მიდის უკვე მუშაობა, ხო? ახალი სიმღერა რადიკალურად განსხვავებულია, იქ იქნება ბევრი პროვოკაცია, რა თქმა უნდა, თავისი ვიზუალური მხარი, თავისი ქორეოგრაფი, თავისი ფინალი. ანუ ყველაფერი უკვე ნაფიქრია და კი. განხორციელება აკლია ყველაფერს. განხორციელება აკლია, ველოდები ტელეეთერებს, ისეთ შოუ, სადაც იქნება უკვე პრეზენტაბელი. რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. მადლობა ჩვენ თამამზანებისთვის, ბევრი წარმატებები. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა რადიო არდაიდარდოს, რომელიც მეხმარება ყოველთვის და არამხოლოდ მე ყველა ჩემს კოლეგას და ადამიანს, რომ თავისი ხმა მიაწვდნენ სრულად საქართველოს და არამხოლოდ საქართველოს. მადლობა. პატა თედიაშვილი სიმღერა მე დავიჯერე, ახალი სიმღერა, მუსიკა ტექსტი ეკუთვნის თავად შემსრულებელს, არანჟირება და სტუდია კი ზაზა გოჩიტაშვილს, ანუ ზე სტუდიოში დამზადდა სიმღერა და ახლა უკვე გაჟღერდება რადიო დუეტში ექსკლუზივის სახით, მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და რაც თქმა უნდა არ დაიდარდოთ.